майнца расщедтомеби арુંდა დაუშვათ мамакаცებთან ურთიერთობისას რა შეიძლება იყოს ისეთი შეცდომა რაც დააზიანებს ურთიერთობას და თელს ჩვენს স্বাস্থ্যেরს აი ამაზე ვისაუბრებთ მეგობრებო დღევანდელ ვიდეოში ასე რომ ვფიქრობ ვიდეო ძალიან ბევრი მანდილოსნისთვის იქნება საინტერესო რადგან ეს სისტემა რაზეც ჩემი გამომწერების ძალიან დიდი ნაკილი მწერს ხოლმე ყოველდღიურად და გადავწყვეტარ რომ შემოგთავაზოთ ცნობილი ფსიქოლოგების რჩევები რასაც მე მაგალითად ძალიან დიდ ყურადღებას ვაქ და მაქსიმალურად ვცდილობ რომ გავითვალისწინო ეს ყველაფერი და მოკლედ იმედი მაქვს რომ თქვენც გამოგაგდგებათ თუმცა სანამ მამაზე საუბარს დავიწყებთ შეგახსენებთ რომ ჩემი ახალი ძიგნი ყვავილი უკვე გაყიდვაშია და შეძენა შეგიძლიათ Santa Esperanza-ს მაღაზიათაგ Excel-ში. პირველი შეძམ་ალაც ქალმა მამაკაცთან ურთიერთობისას არ უნდა დაუშვას არის ის რომ მისセス მას საშოალება აკონტროლოს იგი 24 საათის განმავლობაში ძალიან ბევრი გოგონასგან მსმენია ხოლმე რომ აი აი ინტერესებს მაგალითად ჩემი სოციალური ქსელის პაროლები ვისთან მეგობრობ და ასე შემდეგ და თითქოს ეს სიყრულად არის ხოლმე ასე რომ ვთქვათ სიყრულად განმარტავენ ამას და უხარიათ ხოლმე რომ აი თུ་ი ჭდილობს ადამიანი რომ გაგაკონტროლს ამ შემთხვევაში мамаკაცი ეს ეგი უყარხარ ისე იგი რაღაც მსრონველობას ავლენს მაგრამ სინამდვილეში ასესულაც არ არის და ადრე თუ გვიან აი ასეთი სახის კონტროლი ჩვენთვის ძალიან ძალიან საზიანო აღმოჩნდა ხოლმე რაც ძალიან იენტითა დარტყმის აღენებს ჩვენს ნერვულ სისტემას თავმოყარეობას თვითშეფასებას და მთელს ჩვენს ცხოვრებას ასე რომ როდესაც urtiertობას ვიწყებთ აუცილებელი არსებობდეს პირადის საზღურები რასაც არ ჩვენ გადავაბიჯებთ იმ ადამიანთან მიმართებაში და არს მას მივცემ თემისოფლებას რომ აი ეს უხეშად ჩაერიოს იმ ყოლაფერში რასაც ჩვენ მთელი ცხოვრება ვაკეთებთ რაც მხოლოდ ჩვენ გვეხება ჩვენი პირადია და ასე შემდეგ არსებობს ასეთი მოსაზრება რომ სასაყაროლო ურთიერთობაში ორი ადამიანის ურთიერთობაში არ შეიძლება არსებობდეს რაღაც პირადი მაგრამ მე ამ მოსაზრებას არ ვემხრობი არ ვფიქრობ რომ მასი არის რადგან რაც უფრო მეტი ზღარი ირღვევა ურთიერთობა უფრო მომაბეზრებელი ხდება უფრო მეტი კონფლიქტია შემდეგ ურთიერთობაში და ორივე ადამიანს უჩნდება შემდეგ ისეთი განცდა რომ აი არაფერი საინტერესო აღარ ხდება მისთვის ვღარც პირোনულ განვითარებას აკრძალებს და მოკლედ საერთოდ აღარ დარჩა ის მყუდრო ადგილი odat შეუძლია რომ თავის ცხოვრებაში საკუთარ თავთან განმარტოვდეს და ეს ყველა ადამიანისთვის, ყველა მოაზროვნე არჩევისთვის ასე რომ თქვა ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ, როდესაც ხედავ რომ ადამიანის შენს გაკონტროლებას იწખებს, აი აქ უნდა იყოს ძალიან ძალიან ფრთხილად, რადგან შეიძლება თავიდან ძალიან სასიამოვნო რაღაც შეზღუდები, მაგრამ საბოლოო ჯამში ამას მოყვება ხოლმე ძალიან დიდი მორალური ზეწოლა, ესეც არის ერთგვარი ფსიქოლოგიურიテრორი, ასე რომ თქვა, რაც რა თქმა უნდა დააზიანებს როგორც ფსიქოლოგიურ, ასევე ზოგჯერ ფიზიკურ ჯანმრთელობასაც და ამის სამწუხაროდ უამრავი მაგალითი არსებობს. ასე რომ პირველი შეცდომა, რაც მამაკაცთან ურთიერთობისას არასოდეს უნდა დაუშვათ, არის ის, რომ მიუცეთ მას უფლება აკონტროლოს თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი ჯანმრთელობის ყველა სფერო, თქვენი ჩაცმულობა სამეგობრო წრე და ასე შემდეგ. მოკლედ არ უნდა დავივიწყოთ რომ ჩვენ ვართ ცალკე პიროვნება რომელიც აგრძელებს ხოვრების გზაზე სიარულს და მოუკიდავთ იმისა რომ ვიღაც მოსწონს ვიღაც უყვარს და ასე შემდეგ მეორე უდიდესი შეცდომა რასაც სამწუხაროდ ძალიან ძალიან ხშირად ჩავდივართ ხოლმე მანდილოსნები არის ის რომ ფtildeბით ჩვენს მეგობრებს და თლიანად ვართ ხოლმე გადართული ამ ერთ ადამიანზე რომელიც ჩვენ ხოვრების ეპიცენტრი გახდა ასე რომ ვთქვათ ზოგადად რაც უფრო მეტადvejაჭობით ადამიანს რაც უფრო მეტად сов пикробт мазе რაც უფრო метаدارis ჩვენი ფიქრები და ემოციები აი ამ ერთ ადამიანის გარშემო მით უფრო მეტად იღლება ეს ადამიანით ჩვენთან ურთიერთობისას მით უფრო მეტად ვფიტავთ საკუთარ თავსაც ემოციურად სულიერად მორალურად وانადგურებთ ასე რომ თქვა და ჩვენ ცხოვრებაც უფრო მეტად Opferuli და naklevat <imitation> zaintereso khteba მეგობრები ჩვენ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვან ролs ასრულებენ არის მთელი რიგი საკითხები რაზეც მხოლოდ მეგობრებთან შეგიძლიათ ისაუბრო არის შენი რა нацили расած მხოლოდ შენი მეგობრები იცნობენ კარგად და მათ ზუსტად იციან რა სიტყვა უნდა გითხრან კონკრეტულ დროს. შესაძლოა აგზელებთ ურთიერთებას მეგობრებთან, უფრო ხალისიანები ვართ. ჩვენთვის სწორედ აი საინტერესოა, არ ვართ მთლიანად ერთ ადამიანზე მიჯაჭული და მას აღარ ვაწუხებთ ჩვენი გადამეტებული ყურადღებით აღარ გიჩნდება ეს რაღაც საშინელი აკუიატებული ფიქრები, თუნდაც იმაზე რომ აი სადაрис რას აკეთებს და ამასე შემდეგ მოკლედ ბევრად უფრო მარტივია ჩვენთვის რომ საკუთარი თავი ვაკონტროლოთ, ვაკონტროლოთ ალოდ ჩვენი ემოციებით და ურთიერთობასაც შეუნარჩუნოთ თავისი პირwandელი ფერადოვნება, ჰარმონიულობა და ურთიერთობა ჩვენთან იყოს საინტერესო. ამიტომ arasodes archamosildet თქვენს მეგობრებს იმის გამო, რომ აი გამოჩნდა ადამიანი, რომლის გამოჩენასაც დითხან სელოდით, რომელიც თქვენთვის VIP-ია და а сейчас შემდეგ მეგობრებს თავის იმნიშნულოვანი როლი უყავია ჩვენ სწავრობაში და მათთან ურთიერთობის გაწყვეტა არის უديدესი შეცდომა რასაც ბოლოს რა თქმა უნდა აუცილებლად ინანებთ თუ კი ამნაბიც გადადგავთ შემდეგი უديدესი შეცდომა ეს არის ის მომენტი როდესაც გაიცანი საპირისპირო შესწავლამადგენელი ადამიანი გინდა რომ თავი მოაწანო გინდა მიახვედრო რომ აი ძალიან გულთბილი ემოციები გაქვს მასთან მიმართებაში და მაშინვე იყებ საკუთარ თავზე შენს წარსულზე შენს წარსულ ურთიერთობებს ეলাপარაქს you <laughs> არც ერთ ადამიანს არ აინტერესებს როგორ გწნობდი თავს სხვა პიროვნებასთან, მან რა შეცდომები დაუშვა, შენ რა ვერა პატია და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, რომ შესაძაც უკვე ადამიანის შენ ცხოვრების ნაწილი გახდება, შეიძლება რომ წარსულის რაღაც ფრაგმენტებ ზე მასთან ისაუბროგული გადაуშალო და განიხილო ეს ყველაფერი და ისიც რა თქმა უნდა, ანალოგიურად მოიქცევა, მაგრამ აი გადამეტებული საუბარი შენ წარსულზე, შენს ზედმეტ მგრნობელობაზე, იმ შეცდომებზე, რაც შენ დაუშვი ძველ ურთიერთობებში, აი არის ის, რაც ამ ურთიერტობასაც დაანგრევს და როგორც კი ამ ადამიანთანაც ნაციონალური კონფლიქტური სიტუაციები გაჩნდება, ეს ადამიანი ყოველთვის გეტყვის, რომ აი, ძველ ურთიერტობასიც იგივე შეც და მაგკონდა და ეს იგი შენში არის პრობლემა, გაუცონასწorableი ხარ, რთული ხარ და на сей же момент касаемо то ар гинда наадреват давангриот сакуттари авторитети наадреват шевукнат сакуттар таус уамрави проблема рац исев да исев чуен нерв системас да азианебс да чуени санервиуло гахтеба укетеси икнеба ром чуен царсулзе да дзел уртиертобэбзе ар висауброт им адамянтан ромлис мимртац симпатия гоакс ромелис гавицанит да асей жемдега суфпикроб ром ехеба арамхолод мандിലോстемс арамэд мамакацэбсац ратган ძალიან ხშირად ადამიანებს გვაქვს ხოლმე ქალებსაც და მამაკაცებსაც ასეთი ჩუვა რომ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ძველ ურთიერთობაზე. პირველ რიგში, როდესაც ადამიანს ძველ ურთიერთობაზეა საუბრები, ამით უბრალოდ მას ეუბნები, ყოველ შემთხვევაში შეიძლება შენ არ გulis მომდე, მაგრამ იმ ადამიანს ესმის ისე რომ შენ ისე ვიქხარი მ царスルში ხარ, იმ ადამიანთან ხარ ისე بمემოციები თიყვებები და შესაბამისად ეს უკვე ძალიან დიდი კედელია ამ ახალ ურთიერთობაში აღმართული. ამ დროს ადამიანმა შეიძლება საერთოდ დაკარგოს თქვენს მიმართ ინტერესი და უბრალოდ მიხვდეს რომ თქვენ ის არ царসুলში წაოვრობთ, ამიტომ მას ასეთი ურთიერთობა აღსწირდება, რადგან კიდევ ბევრი ასეთი რაღაცის მოსმენა მოუწევს. ასევე ეს რა თქმა უნდა ადამიანთან არც ემოციურად დაახლოებაში შეგიწფობთ ხელს, ასე რომ ახალ ურთიერთობაში უკეთესია ისაუბrot ერთმანეთზე, იმაზე თუ თქვენ რა მოგწონთ, როგორ გgekმავთ რაღაცებს და ამავე შემდეგ მოკლედ წარსული უნდა იყოს თავის ადგილას, თუ გვინდა რომ ცხოვრება სვანად გაგწელდეს და თუ კი არის წარსულისგან დატოვებული ტრავმები, რისგანაც ვერ თავისუფდებით, უკეთესია რომ მამაზე მიმუშაოთ ფსიქოლოგთან ერთად, საკუთარ თავზე მიმუშაოთ, ოღონდ არ განვიხელოთ ეს ყოველ フェი სხვა ადამიანთან და საკუთარ ცხოვრებაზე და ჩვენს ტკივილებს არ ვიჭორავთ, რადგან ეს თოდისメც კარგს არაფერს არ მოგვიტანს. სამდეგი შეცდომა, რასაც მამაკაცებთან მიმართებაში ძალიან ხშირად ვუშვებთ თო მანდილოსნები, ყოველ შემთხვევაში საქართველოს ეს ძალიან ძალიან გავრცელებულია. არის ის მომენტი, როდესაც ხედავ, რომ ადამიანი ძალიან ცოდად გეკცევა, გამصيرებს, რაღაცა შინელებს გეუბნება, ხუმრობს ისე, რომ ეს ყმრობა ფაქტობრივად შენი განალანძღვა, ცოტა ისე რომ ვთქვათ და შენ მაინც ფიქრობ, რომ

оდესაც შეიძლება оდესაც міхтове тавішедтома сайронахос ро меубедуривар ганвицді да рагац мемртба міхтове раом усамртлот момеца შეიძლება гавідესцлеби да міхтეს раом усамртлот гекцеода магра амдрош шен укве рогорц пировнеба рогорц калі ікнеби моралурад та შეიძლება фізикуратац ганадгуребулі მე магальтац заліян беврі калісган сменія холме ро майесе сашილат кимекцева магра ауцлеблат мовадрода შეიძლება ней араушас ауцлеблат мовадро და მიხდება თავის პრობლემას და ბოდიშს მომიხდის და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც ვაკვირდები ხოლმე ამ ქალების სწავლებას, უпро და უпро იტანჯებიან ყოველდღიურად და самцохарოთ შემდეგ აღარცის ბოდიში აღარშველის ხელმოიმდგომარეობას რამდგომარეობაში ცეს ადამიანები არიან იმყოფები ანუ ყველთོས་ უნდა გვახსოვდეს რომ ოდესაც ურთიერთობას ვიღებთ უკვე ზრდასრულ ასაკში ადამიანთან ეს არ ეხება მხოლოდ სასიყვარულო ურთიერობას ეს შეიძლება იყოს მეგობრული ურთიერობა თუნდაც ხვამანდილოსანთან ეს ადამიანი არის უკვე ზრდასრული პიროვნება ეს იმას ნიშნავს რომ მას აქვს თავისი შეხედულებები თავისი ჩაურობის სტილი მიდრეკილებ დამოკიდებულებები, ინტერესები, მოკლედ, ეს არის უკვე შემგარი ადამიანი, რომელმაც ძალიან კარგად იცის, რატომ იქცევა ისე, როგორც იქცევა, რას ფიქრობს, როგორ ფიქრობს და თუ კი თქვენთან მიმართებაში აი ესეთ я рад у пативцемулоом дамокидеулебас авленс ძალიან დიდი ალბათობა იმისა რომ ძალიან קარგად חდება და ძალიან קარგת יזרב אבלום תווידן ווקეთესი იქნება რომ רודה סצ'דהרו מרגכצביאן איסה როგორცס דאימסחורה და როგორცס השנטווס מסאגביה תווידן ועם אדם מסשחסחפוטרא דובראלוט צאמוסילד מי ארמג'רה რომ אסאתקמדבבשי אדם אנבי איצולביאן ძალიან בוורי אסתי מאגאליטי מינחאס דא ארתאדערטי דאסקנא ראצ גאמוויטאנה ארסס რომ როგორც קי ארמוגצנס ადამიანისქმედება როგორც კი ხედავ რომ ეს ადამიანი ყოველგვარ ზღარს გადადის უბრალოდ მანქანვა ჩამოცილდე არ არის საჭირო ზედმეტი ახსნა განმარტებები თავის მოსაწკლება გაბუტოა და შემდეგ რომ გაიბუტები, კი ბატონო შეგირიგებს, მაგრამ მე რე ისე ისე გაგრძელდება და უფრო და უფრო გაუსაზლისი გახდება შენთვის ეს ყველაფერი. გგობრებო, იმედი მაქვს რომ ვიდეო საინტერესო იყო. ვეცადე რომ მე საუბრა იმ რჩევებზე, რაზეც ძალიან ძალიან ღირდა საუბრონ ხოლმე ცნობილი ფსიქოლოგები ამ თემებზე უამრავ ვიდეო, უამრავ სტატია. შეგიძლიათ რომ გაეცნოთ თუ კი გაინტერესებთ, მე უბრალოდ ძალიან მოკლედ რამდენიმე წუთი გაგიზიარეთ ეს ყველაფერი. და ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩემს YouTube არხზე მე საუბრობ ისეთ თემებზე, რაზეც საუბრებიან ხოლმე ჩემი გამომწერები, რაზეც ყოველთვის მწერენ, რომ აი გაგვიზიარე შენი მოსაზრება, შენი შეხედულებები, შენი ცხოვრებისეული გამოცდილება და ასე შემდეგ. YouTube-ზე არხი შევქმენი იმისთვის, რომ უბრალოდ გuesaუბრა ცხოვრებისეულ თემებზე, ასე რომ იმედი მაქვს, ყველა ვიდეო იქნება ინფორმაციული და ძალიან ბევრი რამის უკეთესობისკენ შეცვლაში დაგეხმარებათ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო საინტერესო თემები, გემშვიდობებით, შემდეგ შეხვდებით. და გესורებთ ბედნიერ და ულამაზეს დღებს